გულაობთ დღეს! მე წუნწულა. აბა რა. გულაობთ. დღეს გულაობთ ბოლომდე. ოღონდ წასვლის დროს ვიყოთ ცოტა ღურადღებით. თორე იმ დღეს სახლში რომ მივედი ტანგამეცვას ლივს დავაჯერე, ცოლი ჩემი რო იყო. შენ გაიხადე, ცოტა ცხელადაა. მგონი რატო ცუნცულა არ მცხელა? ცხელა რო გეუბნებით. არ მცხელა, მერე არ მცხელა. თმები გაქ გაწითლებული სისქისგან გაიხადე. რანაირად იცი ხოლმე რა ეს? როგორი ახლა თითოც დავლიოთ. მე ღიმას მინდლდები. რა. დაასხი. თითოც დავლიოთ. მე ვიტყვი ხო? ხო რა, შენ ტყვი, შენ კარგად იცი ხოლმე რაღაც მაგრებს იძახი. ესე იგი რა მინდა იცი რომ ვთქვა, აი ვინც გაიაროს და გამოიაროს, ხო? და ჩვენზე კარგი იფიქროს. აი ყველას ღმერთმა გაუმარჯოს რა. გენაცვალე. იხარე ჭერო, მოკვდი მტერო. მაგრად თქვა რა. აბა რა სამღვიძელო ჭერა? ძალიან მაგრებს იძახის ხოლმე. დღეს თამადასთან რატომ მაქვს სექსი არ ვიცი. აი! მოდი, მოდი ვიცი. მოდი ჩემთან, მოდი. მოდი ჩემთან. მაგოზე და რომელიმე სურათს კი არ ვიღებ, რო დავტექი აქ. ვისთან გინდა იქ? ჯერ ვინ გინდა, ვისთან გინდა პირველად? უფრო გრილი რომელიც ხარ. გრილი? გრილი რატო? ცოტა გამოვდივარ პახმელიაზე და მესტია მოვივა გრილი. გრილი როგორ იცი ხოლმე რა? გაიხადე ეხლა, მიდი გაიხადე. გაიხადე ეხლა. ცოტა დროზე რა. მიდი, მიდი გაიხადე ესეც, მიდი. всё, მაცადე. მე თვითონ. ანუ დროზე მოჩეთ ეხლა. გაგიჟდება ჩემი დედა მთელი კიდე რო დამაგვიანდეს. მიდი, მიდი მალე რა. მიდი ცონცო, მიდი ცონცო. აი. კარგი ბიჭი, კარგი. ეხლა ზევიდანაც გაიხადე ყველაფერი და აბა მე მეც არ გავიხდი. რატო? რატო არ გაიხდი? ინტელიგენტი ვარ და მე რაღაც თუ არ მაცვია ინტელიგენტურად ისე ურთიერთობა არ მაქვს. კარგი რა. კოსტუმი მაინც გაიხადე. არა. ის ახლა ეს რა. ეხლა მოვისმინე სანამ თქვენ მოწესრიგდებით, მე ერთი 10 წუთი წაუძინებ და მერე შემაღვიზებ და მივიცხოთ ერთი. ცოტა ხან წამოვწვევი რა. ეს როდის გაიღვიძე? რაღაცა უცნაური ლოგინია ვერ ვისვენებ. მოდი ჩვენთან, მოდი. ძინავს? ვაიმე. არავინ არ გაინძრეს. გამოდი აქეთ. არავინ არ გაინძრეს. ამათ უყურეთ რა დღეში არის. ჩაიცი შარვალი დროზე. თქვენ გაქვთ დუბილის უფლება და თქვენს მიერ წამკრუსუნებული ნებისმიერი ფრაზა თქვენ წინააღმდეგ იქნება სასამართლოში გამოყენებული. ხო კიდე ბრალი გადება და არალეგალურ იმაში ქმედებაში. შეხება. წამედი, მოკვიდე ხელი და გამოუშვი. გულაობენ ჯიგრები. თუ არაფერს მირთმევთ, მე გავალ. მე ოფიციანტი ვარ და მოიცა ერთი და შეიცი. რას მელაპარაკები? ოფიციანტი ხარ? ოფიციანტისთვის ძალიან ტიტლი კანად ხო არ გამოიყურები? ნუ ჩვენთან ასეთი უნიფორმაა და აა ასე არის, დადექი აქ. დადექი აქ. გულაობთ ხო ბიჭო? მომინდომეს, რა გაია? რას გულაობ? რას გულაობ? რას გულაობ და გულაობ? შეხვედრა მაქვს ოფიციალური საჯირმონო და საკითხები. აა, როგორც რა შეხვედრა გაქვს? ვისთან გაქვს შეხვედრა ერთი მითხარი? არასამთავრობოები არიან. აა, ეს არასამთავრობო ორგანიზაცია ქალები მზრუნველობა მამაკაცებისთვის. კალი კი ბატონო, ხო და მზრუნველობას განახებს ცოტა გატრიე და არასამთავრობოს განახებს. გამოდი აქეთ. გააფორმე ერთი წუთი, ესენი, ერთი წუთი. აქეთ გამოდი, გააფორმე. გავაფორმო? გააფორმე. ისა. ჭაითი შარვალი. მე ამას გავაფორმებ უბრალოდ და შენ თუ გინდა იქითა გააფორმე. ორივე მე გავაფორმო? საბუთებში გააფორმე. მან გაფორმებისთვის ვარ მოსული და ერთი 10 წუთი ბაცავე. შარვალი ჩაითი შენ რა. სახელი გვარი ყველაფერი. სახელი გვარი, მოდი აქ. სახელი და გვარი ჩაწერე. სახელი და გვარი. ვისი ამათი გეუბნები. შენი და ამ ნაშების. ვინ არის ნაშები? ვინა ესენი? ვინ არის ნაშები? ვაიმე დედა აღარ ამახსენებ. უპატიო წესი გოგოები არიან. ვინა ესენი? არ გჯერა ხო? არ მჯერა. დაგიმტკიცებ აკლავე. გოგოებო, თქვენ ხო ხართ მოსნები? კი. ვინ გეტყვის ამას დღეს? ვინ გეტყვის ამას ასე ვინ გეტყვის? პატიოსანი თუ არა რატო? ნერვები აღარ მაქვს. ეხა სახელ და გვარს ეხავე დავწერ უფროსი ლეიტენანტი. გაიყვანე, გათრიე რა. უფროსი ლეიტენანტი ადულა. მე არა ბიჭო, ამათი სახელები. ამათი სახელები. ამათი. გაიყვანე, გაათრიე რა. წადი. ეხავე წავიყვან უფროსო ამათ. წაიყვანე. ერთი წუთი შეიძლება რომ გავჩხრიკო? ვინ უნდა გაჩხრ? აი ეს შეიძლება გავი შეიძლება ავტომატს მალავდეს იქ. ამას კიდე გაჩხრიკო და რა უნდა გაჩხრიკო ბიჭო. ერთი წუთი. წადი, ჩაიცვი შარვალი ეხლა რა ნუ მე ბალაპარაკებ და. ერთი წუთი ნახეთ, ნახეთ თუ შეიძლება. აქეთ დავილაპარაკო. ბატონო, ლეიტენანტი. ბატონო, ლეიტენანტი, ჩემ თვალში ხარ პოლკოვნიკი. ხო, შენ თვალში ხარ კიდე წიტლი განა ვიღაცა გადარეო. ჩემ თვალში ხარ, ესე იგი პირველი შემთხვევა რო არის ბატონო. თუ შეიძლება რომ რა ხდება ბიჭო, რა არის? ჩხრიკავ. რა ხდება, რა არის, რა? ჩხრიკავ, ჩხრიკავ. ვის ჩხრიკავ? აი, აქ ხო არ იმუშავებდი კიდე ცოტა ხანში. ჩხრიკავდი უფროსო, ამით ხელით გაჩხრიკავ და ჩხრიკავდი. რა იყო, თქვენ ჭკუა არა გაქვთ თავში დადექით, რა არის? ეს პირველი შემთხვევა რო იქნება და ისე რაღაცნაირად. რას მელაპარაკებ? პირველი შემთხვევა რო არ არის სამწუხაროდ. აბა მე მეორე შემთხვევა როა? მეორე არანაირად. ხო, აგერ ერთი პირველი შემთხვევა რა იყო ბიჭო, რა იყო? პირველი შემთხვევა აგერ და მეორე შემთხვევა აგერ. რას ლაპარაკობ, კაცო, ეს ჩემი დეიდაშვილია. უბრალოდ ვერ ჩერდება მარტო სახლში და წამოვიყვანე. უჩემოდ ვერ. ეს არის შენი დეიდაშვილი? ვერ ძლებს უჩემოდ. აა, ის მამიდა იქნება მაშინ. არ გამოვრიცხავ. ხო. არ მიფიქრე მაგ ვერსიაზე. რა. არ მიფიქრე. ეხლა პირდაპირ ესა გათრე ეს აი. ეხლა ხელი გამიჩი ეხლა. მაგრამ ყველაფერს სასაზღვარი და ისა აი იქეთ არ დაგიჭიროთ ახლა ორივე. ხო, ეგრეა. ვინ დაიჭირ შენ? თქვენ, იმიტომ რომ მცირე ბიზნესის განვითარებას უშლით ხელს. სად არის მცირე ბიზნესი? აქ არის მცირე ბიზნესი, ხო ხედავთ აგერ ორი ადამიანი მყავს დასაქმებული. მცირე ბიზნესმენი ვარ და მიშლით ხელს. შენ გაქვს მცირე ბიზნესი? მაქვს მცირე ბიზნესი. მცირე ბიზნესი აქ ნამდვილად. ამას აქვს მცირე ბიზნესი? ნამდვილად მცირე. ხო, არა, მცირე მართლა აქვს რო უყურებ, კი. სხვათა შორის გაფართოებას ვაპირებ. ხო. და მეტი ხალხის დასაქმებას. კი ბატონო, შენ სანამდე გული გამიქაჩავს. კი ბატონო, გაიყვანე, გათრიე. გათრიე ერთი წუთი. გათრიე აქედან. ერთი ბატონო პოლიცია, ერთი წუთი გამომტე. გათრიე ერთი წუთი. ჩვენება უნდა მომცეს. გამოდი, გამოდი და გეტყვი ჩვენებას გაძლევ. იმზადი თქვენ აქეთ და დახტია ვარ. ჩემგან ჩვენება ხო ამბობ, მოგცემ და აბა სახელი და გვარი მითხარი შენ. ხელით ჩემთვის არ გვინდა რა ეხა ეს გართულებები და რაღაცეები. ისოს განახებ ეხლა თუ ამოყარე კლანჭები ხელი ჩაწიე. კარგი რა, რა სახელი და გვარი მითხარი. ცოტა რაღაცა ვიცუღლუტოთ რა მოხდა მერე. ეხლა მომისმინე შენი ჭირიმე რა. მომისმინე შენი ჭირიმე. სახელი და გვარი მითხარი და ისა რა ქვია და. დავარღვიოთ კანონი რა მოხდა? რა გინდა ეხლა რას აი რას იმას მიშვები ეხლა რა გინდა? შენ გონია რომ რაღაცა გამაცუღლუტებ და ეს ამბავია თუ რა არის? კანონი დაირღვეს, ლუკმა გავარდეს, ჯამში ჩავარდეს, რაღაც სადაც ვიწრო, აი გაწყდეს, რა მოხდა? შენი ჭირიმე არ მინდა ეხლა რა. მოდი, მოდი, არ მინდა ეს ლაპარაკი ეხლა არ მინდა რა შენი ჭირიმე. რას იმას არ მინდა ეხლა შენი ჭირიმე რა. რა არა კანონი უნდა დამარღვევინო მაინც რა კაცო რა რა მოკლედ რა სად წახვედი სადა ხარ? სადა ხარ სად წახვედი კაცო სადა ხარ? ფისო! სადა ხარ სად წახვედი? Ну что, Митяра? რა ხდება კაცო? Оформляй! რა ხდება კაცო? რა ხდება რა?